ახლა უნდა გადავიდეთ ძალიან საინტერესო თემაზე. უყურე ჩვენთან ერთად სიუჟეტს, რომელიც ანიგენება შვილა მოგვიმზადა, სოფიო კვაშილავა, 11 შვილის დედა, რომელიც ახერხებს მუშაობასაც, შვილების კარგად გაზრდასაც და რაც მთავარია, ბავშვებს ყველას აქვს მათემატიკური ნიჭი. აი, სიუჟეტს შემოგთავაზებთ ახლა და დაწვრილებით ამ ოჯახის შესახებ გავიგოთ. ჩვენ ვართ მელიების ოჯახში. მე მყავს 11 შვილი. ესენი ნაწილია წარმოდგენილი, ორი უფროსი აქ არ არის. პირველი არის ირაკლი. მეორე შვილი ამირანი. ანა არის 23 წლის. დაამთავრა კომაროვის სკოლა წარჩინებით, უნივერსიტეტი წარჩინებით, მუშაობს. დავითი, მე მგონი ყველაზე მხიარული ჩვენ სახლში ეგარი. ნიკოლოზი არის 19 წლის. დაამთავრა კომაროვის სკოლა, ჩააბარა თავისუფალში. გიორგი სწავლობს ეკუაში. შემდეგი არის პეტრე. პეტრე არის 15 წლის. შემდეგი ნინო. ნინოც ამჟამად კომაროვში სწავლობს. ეკატერინე არის 11 წლის. იმზადება კომაროვისთვის. ჩვენი მეათე იოანე. ალბათ ყველაზე რაგბში ყველაზე წარმატებას ეს მიაღწევს, იმიტომ რომ ყველაზე პატარაობიდან დაიწყო რაგბის თამაში. ბარბარი კვარი ყველაზე ნაბოლარა არის 6 წლის, მალე წავა სკოლაში და ისიც გვასახელებს. 11 შვილი, 11-ვე მათემატიკური ნიჭითა და საერთო მისწრაფებებით. სოფიომ და ოთარმა ერთმანეთი კომაროვში სწავლის დროს გაიცნეს. ამიტომ თაობაზე გადაცემული გენეტიკური ინტელექტი არავის გაკვირვებია. სკოლიდან ერთად მოდივართ, მე უნივერსიტეტშიც ერთ შენობაში, სხვა ფაკულტეტზე, მაგრამ ერთ შენობაში სწავლობდით და აი სადღაც მეორე კურსზე უკვე გადაწყვიტეთ, რომ ოჯახი შეგვექმნა. საერთოდ მელიებს აქვთ ესეთ ის, რომ ყველაფერი გამოზდით, ყველაფერი კარგად ვიცით, ერთადერთი ვამბობთ, რაც არ ვიცით, ეს არის შემოქმედებითი ის გვაქვს ცოტა ნაკლებად, ვერ მღერით და ვერ ხატავთ და აი ციფრებთან კარგად ვართ, მოკლედ და ტექნიკასთან და შესაბამისად მეც მგონია რომ კარგად ვითვლი ბავშვებსაც დროსაც და მიუხედავად ამისა დროის რესურსის დეფიციტი მაინც აქვთ. სახლში ყველა ერთად იშვიათად იკრიბება. თითოეულ მათგანს თავისი საქმე აქვს. ზოგს სკოლა, უნივერსიტეტი, სამსახური, სპორტი და ასე დაუსრულებლად. რაც მართალია, აი ნამდვილად ერთმანეთს ძალიან ეხმარებიან. აი ძალიან ის ბევრი საქმეები რომელიც აქამდე გქონდა ისინი აღარა გვაქვს, აი მაგალითად ამოცანებზე დარბოდნენ მამამისთან, აი როგორი ხსნება და ეხა უფროს დაძმებს მიმართავენ ხოლმე. იცვლებოდა მხოლოდ დრო, თავისი გაჭირვებითა და სიხარულით, ძველებური მოცემულობით, მხოლოდ ფინანსები რო ისევ საშოვნელია, საქმე რო ისევ სახლი დასალაგებელია, ეს ყველაფერი ისევ ისე დარჩა. რაც ეს ბავშვები იზრდებოდნენ და გვემატებოდნენ, ოჯახიც უფრო ძლიერდებოდა შესაბამისად. სახლი ის ადგილია, სადაც თავს ყველა ბედნიერად გრძნობს. ტრადიციული ჟრიამოლითა და დაუღალავი გართობით მათ შორის ყველა ბარიერი იხსნება. მელიების დიდი ოჯახის მთავარი ხელშეუხებელი პირობა სიმართლეა. მშობლები ბრაზდებიანაც არ მაქვს, აი თქვათ რაღაცა სამცაინო არ გაქვს მორჩენილიან, იტყუებ ეს ყველაზე ძალიან, დედაჩემს არ უყვარს ძალიან ტყუილი, როცა ატყუებ, მერე აი რომ გაიგოს სიმართლე და სულ იგებს ხოლმე სიმართლეს. სულ იგებს ხოლმე სიმართლეს, ამას ძალიან ბრაზდება. იმდენი ბავშვი ვართ, რომ აი შეუძლებელია, რომ ვინმესთან კონფლიქტი არ მოგივიდეს და როდესაც დედა ან მამა თუნდაც უკვე არის გარჩევაზე, მთავარი წესი რაც გვაქვს ოჯახში არის, რომ არაფერი არ უნდა დამალდა, არ უნდა მოატყუო. ახალ ადამიანს რო ვიცნობ და ამას რო იგებენ ჩემზე, რომ 10 და ძმა მყავს, ყველას თითქოს ერთი და იგივე კითხვები აფიქრდება და არც ერთი ჭკვიანური კითხვა. მაგალითად, რა ვიცი, ყველა სახელი იცი. რა ვიცი, ყველა სახელი ვიცი. ხო, მამაშენი მამოა თუ არა? რამ ხელა ქვაბში აკეთებს საჭმელს, ხო, დღეში რამდენ პურს ყიდლობ? ბუღალტერი, ეკონომისტი და მაინც ყველაზე მთავარი 11 შვილის დედა, ახლა სტუდენტია. თვითგანვითარება რომ არ შეეწყვიტა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ივენთების ორგანიზების სწავლა გადაწყვიტა. აი რაც ძალიან მიყვარდა და რაც ძალიან მიყვარს, ეს არის ისევ სწავლა და აი საშუალება მომეცა რომ ჩამებარებინა და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ნამდვილად ყველას თითოეული მათგანის, რომ ძალიან მიწყობენ ხელს. უნივერსიტეტის შემდეგ მრავალშვილიან დედათა ორგანიზაციაში სრულიად უანგაროდ საკუთარი გამოცდილების სხვებისთვის გაზიარებას ემსახურება. მაშინ რომ გეთქვათ ჩემთვის, რომ 11 შვილი მეყოლებოდა, ალბათ ეს ძალიან შემაშინებდა და შეუძლებლად მივიჩნევდი.
ახლანდელი დღევანდელი გადმოსახედით, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება ჯერ და მერე პასუხისმგებლობა. დღის ბოლოს, როდესაც სახლში ბედნიერად დაღლილი ბრუნდება, როცა საქმე ჯერ კიდევ ძალიან ბევრია, მაშინ ამბობს, ამისთვის ღირდა. აუ რა ბედნიერება! ამისთვის ცხოვრება, ნამდვილად. ქალბატონ სოფიოს, მის მეუღლეს, ბავშვებს, ჩვენი, არ ვიცი, ძალიან დიდი სიყვარული და რა თავარია? ფანტასტიკურ ხასიათზეა ყველა, იმიტომ რომ რაღაცა მნიშვნელოვანი პრინციპები ჩამოთვალეს ბავშვებმა, რაც ოჯახში არის უმთავრესი. კონსულტაციაზე უნდა მივიდეთ, მე მგონი, რაღაც სპეციალური მეთოდები აქვს, რომელიც ყველასთვის ცნობილი არ არის, ასე მგონია. მოკლედ ძალიან მიხარია, რომ მელიების ოჯახი გავიცანით დღეს და მოკითხვა ჩვენგან აქედან ყველას.